ადგილი, რომელიც მომლოცველებისთვის მხოლოდ გიორგობის დღესასწაულზე იხსნება, ტელეკამერებისთვის კი მუდმივად მიუწვდომელია. ქრონიკის გადამღები ჯგუფი გაჩვენებთ ისტორიულ ხერეთში მდებარე ქართულ ტაძრებს, მათ შორის ქურმუხის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიას, რომელიც ქართველებისთვის დაკეტილია. აზერბაიჯანის კულტურის სამინისტრომ კი ადგილზე საინფორმაციო დაფა დაამონტაჟა, რომელიც ვიზიტორებს ქართულ ეკლესიას ალბანურ ძეგლად აცნობს. ექსკლუზიური კადრები და რეპორტაჟი აზერბაიჯანიდან. ჩვენ ახლა აზერბაიჯანში ისტორიული ჰერეთის ტერიტორიაზე ვიმყოფებით. კახის რაიონში ეს არის ერთ-ერთი ქართული ეკლესია, რომელიც უკვე წლებია უმოქმედოა. ქართველებს ადგილზე მოსვლა და ლოცვა ეკრძალებათ, თუმცა ტაძრის კარი ქართველებისთვის და არამხოლოდ მათთვის ყოველი წლის გიორგობის დღესასწაულზე იხსნება. დღეს ადგილზე ქრონიკის გადამღები ჯგუფიც იმყოფება. ტაძარი, რომლის ზუსტი დათარიღებაც ისტორიკოსებმა ამ დრომდე ვერ მოახერხეს, ქრონიკის ობიექტივში პირველად ექცევა. ადგილზე ტელეკამერებით გადაღება აკრძალულია, ისევე როგორც ტაძრის უბრალო დათვალიერება. გამონაკლისი გიორგობაა, ტაძარიც სწორედ წმინდა გიორგის სახელს ატარებს. პირველი, რაც ქართველი მომლოცველების ყურადღებას იქცევს, ტაძრისკენ მიმავალ გზაზე გაკეთებული ეს საინფორმაციო დაფა, რომელიც ტურისტებს წმინდა გიორგის ტაძარს ალბანურ ძეგლად აცნობს. თუმცა აქ ყველამ კარგად იცის, რომ კანგარაკის მთის წვერზე მდებარე ეკლესია ქართულია. სერგო ორჯონიკიძემ თავის დროზე და სხვა შულავერის შეთქმულებმა აჩუქეს ეს ტერიტორია აზერბაიჯანს. ჯერ ვითომ პრაქტიკულად აჩუქეს. მთელი ეს ტერიტორია დაახლოებით საზღვრიდან ახლა საათნახევარი სავალი საქართველოა. ამას მეტყველებს ეს ტაძარიც, რომელსაც ქვია ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი. ახლა იმის გამო, რომ ეს საკმაოდ ცნობილი ამბავია, ამიტომ აზერბაიჯანის მეცნიერებმა შექმნეს ახალი თეორია, თითქოს ეს არის ალბანური კულტურის ძეგლი. ახლა მოგიხსენებათ, რომ ალბანელები მურვანყრუმ თავის დროზე მთელი ელიტა გადაასახლა არაბეთის ემირატებში და მას მერე კიდენ არჩენი ალბანელების ასიმილირება მოხდა აქ დასახლებულ თურქმენულ ტომებში, ასე რომ ეს ალბანური კულტურის ძეგლი ვერანაირად ვერ იქნება. ქართულ მხარეს სურს, რომ აქ მონასტერი გაკეთეს, დიდი ხანია სურს, მაგრამ სამწუხაროდ ეს საკითხი ვერ წყდება. მიდის ახლა კამათი იმაზე, არის თუ არა ალბანური ეს ძეგლი, მაგრამ ნუ ხო ცნობილია ქართველი ისტორიკოსებისთვის, რომ ეს არის ქართული კულტურის ძეგლი და ძალიან ძლიერი მოქმედი, სასწაულმოქმედი ტაძარი. ადგილობრივებს უნდათ, რომ ტაძარი მოქმედი გახდეს, თუმცა ჰერეთში მცხოვრები ქართველები კამერასთან გამოჩენას ერიდებიან. ამბობენ, რომ აზერბაიჯანში ეს პრობლემებს შეუქმნით, ამიტომ ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარს თავად ვათვალიერებთ. უძველესი ქართული ტაძრის მდგომარეობა ერთი შეხედვითაც ჩანს, რომ განსაკუთრებით მძიმეა. ადგილზე ფრესკების ნაცვლად მხოლოდ აზერბაიჯანულ ენაზე გაკეთებული წარწერებია შემორჩენილი. ადგილზე არ არის ფანჯრები და როგორც ჩანს, წვიმის დროს გუმბათიდან წყალი ჩამოდის. ძიმემ მდგომარეობაში მყოფი ქურმუხიდან კახის რაიონში მდებარე კიდევ ერთი ქართული ტაძრისკენ მივდივართ. ისიც წმინდა გიორგის სახელს ატარებს. მოქმედ ეკლესიაში ხალხმრავლობა გვხვდება. ჰერეთში ჩვენ სტუმრობასა და გიორგობას რამდენიმე ათეული ადამიანის დაქრისტიანება ემთხვევა. ადგილზე მყოფი სასულიერო პირები ქურმუხის მოქმედ ტაძრად ქცევის სურვილს უკვე კამერასთან აფიქსირებენ. უცნაურიც იქნებოდა, რომ ესეთი სურვილი არ იყოს ყველა ადამიანს, განსაკუთრებით ამ კუთხის მაცხოვრებლებს, ქურმუხის წმინდა გიორგი, მათთვის ეს არის დიდი სიწმინდე. და სურვილი აქვთ, რომ ეს ტაძარი იყოს სათანადო მდგომარეობაში და შეიძლებოდეს იქ მსახურების ჩატარება. ეს სურვილი დიდი ხანია აქვთ, აქ ეს უცხო არ არის და თქო მდგომარეობა, თქვენ თვითონაც ნახავდით, ტაძარი არის ჩვეულებრივ სარემონტო მდგომარეობაში. კარგნულად კი არის გაკეთებული, რესტავრაცია უკვე შეგნით გასაკეთებელია. ეს უკვე როგორც ვერთინებებს, ალბათ ლოცვას შეისმეს აქ მაცხოვრებლებისას. ქრონიკის სტუმრობა ისტორიულ ჰერეთში სრულდება. ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძრის კარი კი ზუსტად ეხურება. აგზარებს ქართველები მხოლოდ დღესასწაულებზე რეკავენ.